მოგესალმებით მეგობრებო, სულ ყველას, მე ვარ რაზორებალი და ეს არის მეორე დღე, სადაც ვამზადებ ჩემ თამაშს. რა თქმა უნდა, სანამ ვიდეო დაიწყება, ჩემი თხოვნა იქნება, რომ დაალაიქოთ, გამოიწეროთ ჩემი არხი და რაც ყველაზე მთავარი, გააქტიუროთ ზარის ღილაკი. ნუ ეხლა განახებთ თუ პირველ ეპიზოდში რა ავაშენეთ. როგორც ხედავთ, ლობიზე ვართ, მაგრამ მაპებს განახებთ, რომლებსაც დღეს დავამუშავებთ. ეს არის პირველი მაპი. ეს არის მეგობრებო, მე თუ მკითხავთ, ჩემი ფავორიტი მაპი, რადგანაც ამნაირი სტილის მაპები მიყვარს ყველაზე მეტად. მოდი გადავიდეთ ეხლა შემდეგ მაპზე. აი ეს არის ყველაზე მარტივი მაპი. აქ რომ ჩავარდეთ, მეორე შანსის გეძლევათ. როგორც ხედავთ, კარგი მაპი არის. მოდი ეხლა გადავიდეთ მესამეზე, რომელიც არის ყველაზე რთული. შევალთ ეხლა აქედან და როგორც ხედავთ, ეს არის ყველაზე რთული მაპი, რადგანაც ლავები არის, რომლებიც ტრიალებს და ხელს შეგიშლის მაგრად. ეს არის პირველ ეპიზოდში რაც გავაკეთე, ხოლო დღეს ამ ეპიზოდში დავამუშავო უნდა ეს მაპები და უნდა გავაკეთო ისეთი სისტემა, სადაც მაპების არჩევა შეგიძლია და გადატელეპორტირება. მოდი პირველ რიგში რას გავაკეთებ, იცი? პირველ რიგში შევალთ ჩემ მეორე თამაშში. კი გასპოილერებთ აპდეიტზე, მაგრამ მაინც ავიღებთ ამას და გადავიტანთ ჩემ მეორე თამაშში. და როგორც კი შეხვალთ, დაგხვდებათ ეს. შემიფასეთ ისე თუ როგორი loading screen-ი არის, მე თუ მკითხავთ, სხვებს ჯობია ადრეებიც ქონდა. დაგიბრუნდით მეგობრებო, მთელი ეს დრო მაპის სისტემას ვაკეთებდი. ეხლა მთელ სერვერს შეუძლია რომ აირჩიოს მაპი და რომელსაც ყველაზე მეტი არჩევა ექნება, ის მოიგებს და ის მაპი ჩატარდება. როგორც ხედავთ, მარტო მე ვიყავი სერვერზე და ფორესტი ავირჩიე და ჩატარდა ფორესტი. ნუ ამის შემდეგ მეგობრებო გადავწყვიტე რომ ლოგოზე მემუშავა და აი ასეთი გამოვიდა. ნუ სულ ეს იყო რა აპდეიტიც გავუკეთე ამ თამაშს. გამოვიდა უკვე ეს თამაში, გამოსული არის. დაგხვდებათ ჩემ Discord სერვერზე, ხოლო ჩემი Discord-ის სერვერი იქნება ამ ვიდეოს აღწერაში. ასევე მეგობრებო, შემდეგი აპდეიტისთვის ვგეგმავ, რომ კიდევ ერთი ახალი მაპი დავამატო და spectate სისტემა, რითაც შეგიძლიათ რომ უთვალთვალოთ მოთამაშეებს. ნუ დღეისათვის სულ ეს იყო მეგობრებო, ძალიან დიდ ბოდიშს გიხდით თუ ცოტა ხნიანი ვიდეო გამოვიდა, მაგრამ რაც იყო ეს იყო. თქვენთან იყო რაზორებალი, შეხვდებით შემდეგ ვიდეოში, დროებით.